გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარს 11 საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. Გამოიწვევს თუ არა საქართველოს რუსული კანონის მიღება დამატებით სანქციებს, ეს კითხვა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერს მეთიუ მილერს დაუსვეს. მილერმა კი პირდაპირ თქვა, რომ თუ საქართველოს ხელისუფლებამ ამ კანონს მიიღებს, მათ მკაცრი ზომების გატარება მოუწევთ. მისივე განმარტებით, კანონი მნიშვნელოვნად დახევს უკან საქართველოს მის ევროპული გზიდან, პრობლემას შეუქმნის დამოუკიდებელ მედია საშუალებებს, რომლებიც მოსახლეობას მაღალი ხარისხის ინფორმაციას აწვდიან. Ღრმად ვართ შეშფოთებულები, რადგან თუ ეს კანონი ამოქმედდება, ეს ზიანს მიაყენებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესებაზე. Ჩვენ შეშფოთებულები ვართ, რადგან ეს კანონპროექტი ხელს შეუშლის დამოუკიდებელ მედია ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეებისთვის მაღალი ხარისხის ინფორმაციაზე წვდომის უზრუნველსაყოფად. Ეს ჯერ კიდევ კანონპროექტია, ის არ არის ამოქმედებული. Ნებისმიერი პოტენციური შედეგის ან ჩვენი ნაბიჯების შესახებ წინასწარ საუბარი არ მსურს. Ჩვენ ნათლად ვაცხადებთ, რომ შეშფოთებულები ვართ ამ კანონპროექტით. Რაც შეეხება იმას, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, თუ ეს კანონი გავა, თვალყური ადევნეთ. Დღეს მეტი სათქმელი არაფერი მაქვს. Რუსული კანონის მიღებით ქართული ოცნება ქვეყნის ევროპული მომავლის კარს მიზან მიმართულად ხურავს. ეს ევროკავშირმა საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს ცალსახად უნდა განუმარტოს. ამის შესახებ კი ევროპარლამენტარ ვიოლა ფონ კრამონის განცხადება შეანათქვამი. ევროპარლამენტარის თქმით, კანონპროექტის მიღების შემდეგ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნა ან ინტეგრაციის რაიმე სხვა ფორმა მოსალოდნელი არ არის. რადგან კრამონის განმარტებით ქართულმა ოცნებამ საკუთარი ხალხი მოატყუა, დაპირდა, რომ კანონს თავიდან არ შემოიღებდა, თუმცა იცრუა. Კანონპროექტი საქართველოს ევროკავშირის გზის საბოტაჟს და მოსკოვში ოლიგარქების მმართველობისთვის სიამოვნების მინიჭებას ითვალისწინებს. კანონპროექტის მიზანია, რომ პროდემოკრატიული არასამთავრობო ორგანიზაციები უცხოურ აგენტებად შერაცხოს, საზოგადოების თვალში მათი სანდოობა შეარყიოს და ქართულ ოცნებას საშუალება მისცეს, რომ ქართული დემოკრატიისა და ევროპული მომავლის განადგურება დაუსჯელად განაგრძოს. ზედმეტია, იმის თქმა, რომ რუს აგენტებს, რომლებიც საქართველოსთვის რეალურ საფრთხეს წარმოადგენენ და ქვეყანაში ფართოდ არიან წარმოდგენილნი, უფლება ექნებათ ფარული ოპერაციები ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე გააგრძელონ. ევროკავშირმა საქართველოს მთავრობასა და მოსახლეობას ცალსახად უნდა განუმარტოს, რომ რუსული კანონის მიღებით ქართული ოცნება ქვეყნის ევროპული მომავლის კარს მიზან მიმართულად ხურავს, რადგან ამის შემდეგ გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნა ან ევროკავშირში ინტეგრაციის რაიმე სხვა ფორმა არ იქნება. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ხარიბაშვილი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს რობინ დანიგანს შეხვდა. შეხვედრის ამსახველი ფოტომასალა და ინფორმაცია მთავრობის ადმინისტრაციამ გავრცელა. შეხვედრაზე ხარიბაშვილი ცდილობდა დანიგანი დაერწმუნებინა, რომ ქვეყნის ევროატლანტიკური კურსი კონსტიტუციით არის განსაზღვრული და ეს კურსი შეუქცევადია. საუბარი ასევე შეეხო შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თანამშრომლობისა და პარტნიორობის გაღრმავებას. ეს ყველაფერი კი ოცნების მიერ გაკეთებული ანტიდასავლური და ანტიამერიკული განცხადებების ფონზე მოხდა. Კი, ევროპას არა რუსულ კანონს. ამ სახელწოდებით დღეს 6 საათზე სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლების მარში გამართება, რომელიც რუსული კანონის წინააღმდეგ იქნება მიმართული. მარშის მონაწილეები რესპუბლიკის მოედანზე შეიკრიბებიან და მსვლელობით პარლამენტისკენ გამართებიან. ერთად დავიცვათ 9 აპრილის მონაპოვარი, ნათქვამია ორგანიზატორების მიერ გავრცელებულ ერთობლივ განცხადებაში. Ეს არის სიმბოლური მარში, რომელიც არის ორგანიზებული საქართველოს მოქალაქეების მიერ, იმ ადამიანების მიერ, რომელსაც უნდა, რომ საქართველო დაუახლოვდეს დასავლეთს, იყოს ევროკავშირის წევრი. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ მთელ მსოფლიოს, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, ჩვენ ვართ დასავლური სამყაროს ნაწილი და ჩვენ არ დავრთავთ არავის ნებას, რომ დაუახლოო საქართველო ისევ რუსეთს. ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან კიდევ ერთხელ იმის აღნიშვნა, რომ საქართველოსთვის ძალიან დამაზიანებელი იქნება, არა მხოლოდ სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის თუ მედიისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციისთვის ეს იქნება ძალიან დამაზიანებელი ნაბიჯი და მნიშვნელოვანია, რომ ამას, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი შევეწინააღმდეგოთ და ასევე ეს იქნება ნაბიჯი საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში სამოქალაქო ორგანიზაციები ეხმარებოდნენ.
დღეს 9 აპრილია ისტორიული დღე. Რუსული ჯარისმიერ მშვიდობიანი აქციის სასტიკი დარბევიდან 35 წელი გავიდა. Ეს თარიღი ერთდროულად აერთიანებს ტრაგედიასა და გამარჯვებას. დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა საქართველოს მოსახლეობამ ჯერ კიდევ 1989 წლის 9 აპრილს დაიწყო, მაშინ როცა რუსთაველის გამზირზე მომიტინგეები შეიკრიბნენ და მშვიდობიან აქციას დამოუკიდებლობის მოთხოვნით მართავდნენ. შეკრებილები საბჭოთა შეიარაღებულმა ჯარმა დაშალა მოქალაქეებს, ჯარმა ტანკები, ტყვიები და უდგენელი შემადგენლობის ქიმიური ნივთიერებები. Რკინის ნიჩბები და ხელკეტები დაუპირისპირა, რასაც საბოლოოდ 21 ადამიანი სიცოცხლე შეეწირა. Ათასობით ადამიანი კი მოიწამლა და მძიმედ დაშავდა. Ორ წელში 1991 წლის 9 აპრილს ჩატარებული რეფერენდუმით კი უზენაესი საბჭოს მიერ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი მიიღეს. Aprilis memorialtan dilidan midian politikosebit. Rustavelze mivitnen Evropuli Sakartvelos da partia Sakartvelostvis lideri Georgi Gakharia tavs partiis tsevrebtan ertad politikosebma 1999 წლის 9 აპრილს განვითარებული ტრაგიკული მოვლენები გაიხსენეს და ორ წელში საქართველოს მიერ აღდგენილი დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. Პარლამენტთან იმყოფება ნინო გაზდელიანი, შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რა ხდება ახლა 9 აპრილის მემორიალთან და რა განცხადებები კეთდება ადგილზე? Nino, ახლაც ხალხმრავლობა არის პარლამენტთან, იქ სადაც არის 9 აპრილის მემორიალი, ხალხი მოდის და პატივს მიაგებენ იმ გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს ქვეყნის დამოუკიდებლობას 35 წლის წინ. აქ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ტერიტორია იყო უმძიმესი ტრაგედიის მომსწრე და აქ უმძიმესი ტრაგედია დაატრიალდა. მაშინ საბჭოთა ჯარმა არ დაინდო ის მომიტინგეები, რომლებიც ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის იდგნენ აქ და მათი მთავარი მოთხოვნა იყო სწორედ ქვეყნის დამოუკიდებლობა. ამ ტრაგედიას ემსხვერპლა ადგილზე ძალიან ბევრი ახალგაზრდა. მომდევნო დღეებშიც უკვე რამდენიმე ადამიანი შეეწირა და თუმცა ეს იყო დასაწყისი იმ უდიდესი გამარჯვების, რომელსაც უკვე რამდენიმე წელიწადში მოყვა ქვეყნის დამოუკიდებლობის გამოცხადება. დღეს სწორედ ამ ადამიანების ხსოვნის პატივსაცემად მოდიან დილიდან როგორც პოლიტიკოსები, ასევე მოქალაქეები, რომლებიც მათი ნაწილი არის მონაწილე ამ 9 აპრილის ტრაგედიის, რომელიც დღეს უკვე ფასდება, რომ ეს იყო უდიდესი გამარჯვება ტრაგედიასთან ერთად, ვინაიდან როგორც უკვე ვთქვით, მას მოყვა ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანესი თარიღი უკვე ორ წელიწადში და დამოუკიდებლობის გამოცხადება. დილიდან მოდიან ასევე პოლიტიკოსებიც, ოპოზიციური პარტიების ლიდერები და პატივს მიაგებენ. ისინი როგორც ამბობენ, ის ბრძოლა, რომელიც დაიწყო უფრო ადრე კიდევ ვიდრე 9 აპრილი მოხდებოდა, ის ბრძოლა ისევ გრძელდება და ქვეყანამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ამ ბრძოლაში გამარჯვებული გამოვიდეს. თავისუფლების ბრძოლა არის უწყვეტი და 91 წლიდან შესულა 33 წელი დამოუკიდებლობის აღდგენიდან ჩვენ კვლავ გამოწვევების წინაშე ვართ, თავისუფლების დაკარგვის საფრთხის წინაშე ვართ. ამიტომ ცხადია, რომ დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება მოუძუნდეთ, სანამ არ მივახცეთ საბოლოო მიზანს, რომ ჩვენი ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ განთავისუფლდეს წნეხისგან, რომელსაც ყოველთვის განვისტიდით ამ წლების განმავლობაში ჩრდილოეთ მეზობლის და რუსეთის მხრიდან და ერთხელ და სამუდამოდ დამკვირდეს უსაფრთხო კეთილდღეობით აღსავსე ევროპულ ოჯახში. დღეს ვიხსენებთ ამ ადამიანებს და მოვიდროს აი ძალიან ძიმე ჩვენისთვის, რომ ძალიან საამაყო დღეს, როდესაც კონსოლიდაცია მაჩვენა, რომ არავითარი ძალა არ არის, თუ კი ხალხის გადაწყვეტება, თუ კი ერში არის ეს მუხტი, მას საფრთხე მის დამოუკიდებლობას არ ემუქრება. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს პროცესი არის პრაქტიკულად მუდმივად ამ წლების განმავლობაში და ამიტომ ეს 9 აპრილი ყოველთვის უნდა გვაძლევდეს სტიმულს, რომ ბრძოლა არ შეწყდეს. სტრაიკული დღეა, თუმცა ამავე დროს გარკვეული იმედის
იმედის მომტანი დღეც უნდა იყოს 25 წელი გავიდა ამ ტრაგიკული დღიდან თითეული ქართველისთვის განსაკუთრებით უახლოს ისტორიაში ეს უმძიმესი დღეა მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი იმედის მომცემი განსაკუთრებით მაშინ იმედის მომცემი როდესაც ქვეყნის დამოუკიდებლობის ერთიანობის გამთლიანების იმედი გვაქვს მაშინ როდესაც გვერევა მტერი ვინ არის და მოყვარე ვინ არის რა თქმა უნდა ცოტა სევდიანი დღეებია ყველაფერი მაგრამ ვფიქრობ რომ 25 წელი გავიდა და ჩვენ ქართველებს ის დიდი ეროვნული მოძრაობა რომელიც ამ ადამიანებმა დაიწყეს გვაქვს დასასრულებელი ყოველას ერთად და ეხლა არის ყველაზე კარგი მომენტი ამისთვის დავასრულოთ მშვიდობით და წინსვლით ამ ქვეყნის რა თქმა უნდა ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობით თუ არ აღწალოს მომავალი ჩვენია, გეგესვით ალბათ, აქ არიან ბავშვები, რომლებიც მღერიან და აი ამ პატარებმაც ახლა ამ თავის შესრულებით ისინი ეს პატარები შეეცადნენ თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის დამოუკიდებლობაში და ისინიც პატივს მიაგებენ უფროსებთან ერთად იმ დაღუპულებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლე შესწირეს ქვეყნის დამოუკიდებლობაში. შევასრულოთ სიმღერა, რომელიც ლელა ვეფხვაძემ 35 წლის წინ მიღერა და მან ისეთი თავდაბლობა გამოიჩინა წუხელი რომ მართლა რომ ის არ არის გმირი ის მედროში ქალბატონი და ლელა არის გმირი და ეს სიმღერა დღეს ჩვენ პატარებმა მიუძღვნა საქართველოს ყველა ერთად ჩვენს გვერდით ეს არის ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე 9 აპრილი როგორც დიდი ტრაგედია ასევე იმ გმირობის და თავდადების მაგალითი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ჩვენი გმირების დაღვრილი სისხლი უბალოდ არ გაქრა და სწორედ 2 წლის თავზე 91 წელს ჩვენ გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა. მე მინდა პატივი მივაგო გარდაცვლილებს და ქართველ ხალხს უთხრა რომ ჩვენ ყოველთვის გავიმარჯვებთ, ვინაიდან ვართ თავისუფალი ერი და ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ თავისუფალი. ჩვენმა ახალგაზრდობამ რო ეკითხებით რომ რა მოხდა 9 აპრილს, მინდა რომ ყველა მიცოდეთ ხალხო რომ ჩვენი გულისთვის, ჩვენი სიცოცხლის გულისთვის და თქვენი გულისთვის გაიწირნენ ის ბავშვები. მემორიალთან დილიდან მოყავთ ბავშვები, მოსწავლეები, ახლა თქვენ უყურებდით რომ ძალიან პატარები არიან მოსულები და მათი შესრულებით ჟღერს ის სიმღერა, რომელიც სიმბოლოდ იქცა 9 აპრილის და რომელთანაც სწორედ ასოცირდება, როდესაც არ უნდა გავიგონო ჩვენ ეს სიმღერა, უმრავლესობას ყოველას ახსენდება სწორედ 35 წლის წინ დატრიალებული ის ტრაგედია, რომელიც გახდა სიმბოლო ქვეყნის დამოუკიდებლობის გამოცხადების, როგორც უკვეთვი დილიდან აქ მოდიან როგორც მასწავლებლები, ასევე მოსწავლეები და მოქალაქეები, რომლებიც ნაწილი მონაწილეობდა კიდეც 9 აპრილს აქ იდგა, ისინიც იცავდნენ ქვეყნის დამოუკიდებლობას, ვინც ამ იმ დღეს აქ არ იდგა რუსთაველის გამზირზე, მოდიან და პატივს მიაგებენ იმ ადამიანებს, რომლებიც საკუთარი თავის შესწირეს სწორედ ქვეყნის დამოუკიდებლობას. მადლობა ნინო, 9 აპრილის მემორიალის მიმდებარე ტერიტორიიდან ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 9 აპრილის გმირთა მემორიალთან ეროვნული მოძრაობისა და საზოგადოების წარმომადგენლები ჯერ კიდევ გასულ ღამეს მივიდნენ და ამ დღეს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს ადგილზევე აღავლინეს დაღუპულთა სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი. 9 აპრილის მონაწილეებმა გაიხსენეს 35 წლის წინ განვითარებული მძიმე და ტრაგიკული მოვლენები და თქვეს რომ ამაყობენ რადგან მაშინ იდგნენ ისტორიის სწორ მხარეს და თავდაუზოგავად იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. ეს არის ყველაზე ჩემთვის პირადად ყველაზე მნიშვნელოვანი დღე. საოცარი ემოციით დატვირთული დღე, როცა გაერთიანებულმა ქართველმა ერმა შეძლო ყველაზე სანუკვარი მოპოვება, რასაც ჰქვია თავისუფლება და დამოუკიდებლობა. შეიძლება ბევრი რამ ნახე, მაგრამ გაერთიანებული ქართველი გაერთიანებულ ქართველ ერზე ლამაზი სანახავი არაფერი არ არსებობს დამერწმუნეთ. მე იმითიც ვარ ამაყი, რომ ვიდეთი იქ, სადაც წდებოდა ჩემი ქვეყნის ბედი. ვიდექით ეროვნული გმირების გვერდით და ვაკეთებდით საქმეს, რასაც ჩვენი ქვეყნის მომავალი და
სიყვარული ერქვა. რისთვისაც იდგა ეს ხალხი აქ, ზუსტად იმას ჩვენ მივახციეთ და ზუსტად ორი წლის შემდეგ, ზუსტად 9 აპრილს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ოთხი ღამე მღეროდით მე და ჩემი მეგობრები, მე მინდა მათი სახელები და გვარები ვთქვა: თინა ბირკაძე, დონარა ცხადიაშვილი, ზაირა გელაშვილი, ცოცხლები აღარ არიან და მე მათ მაგივრად მიწევს სიმღერაც და მათი სათქმელის თმაც. მოვდიოდით ყოველ ღამე, ღამეთ ერთადში, იმიტომ რომ ღამე უფრო უჭირდათ ადამიანებს გაძლება, ვიდრე დღე. დღე ისედაც ბევრი ხალხი იყო და როგორც კი ხედავდნენ ხოლმე აქ მუსული აქ ყოფი ადამიანები, იუთუბში დერეფანს გიკეთებდნენ და შეძახილებით გვაცილებდნენ ხოლმე ტრიბუნამდე: გოგოებმა იმღერონ, გოგოებმა იმღერონ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვღეროდით და ვღეროდით პატრიოტულ სიმღერებს, გვიხარო და ერთად ყოფნა. ეს იყო საოცარი განცდა ხალხო, ეს უნდა აი ყოველმა ადამიანმა განიცადოს და დამეჯერეთ, რომ არ იქნებიან ისეთები დაუშვათ, როგორც ეხლა არიან, ერთმანეთის მიმართ დაპირისპირებულები. 9 აპრილი გახლავთ ფუნდამენტი, რაზეც დგას თანამედროვე საქართველოს დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ 32 წელია საქართველო ამ წიაღს სცილდება და ჩვენი მიზანია, რომ საქართველო დაბრუნდეს 9 აპრილის ღირებულებათა წიაღში, რომლისთვისაც უმთავრესი გახლავთ საქართველოს სახელმწიფოებრივ ეროვნული ინტერესები, უზენაესი ინტერესები ყველა სხვა ამოცანათა შორის. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვები 12 საათზე უკვე მის შესასრულთან ერთად დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მე კი გამშვიდობთ.